ქალაქი, რომელსაც არ ჰყავს მოსახლეობის მიერ არჩეული და მის წინაშე ანგარიშვალდებული ადგილობრივი ხელისუფლება, არ აქვს საკუთარი შემოსავლები, ქონება და ბიუჯეტი, კარგავს განვითარების სამომავლო პერსპექტივებსაც. ეს არის ნაწყვეტი პეტიციიდან, რომლითაც ასოცი საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაცია პარლამენტის თავმჯდომარესა და პრემიერ-მინისტრს მიმართავს. პეტიციაში აღნიშნულია, რომ თვითმართველი ქალაქების გაუქმება და კვლავ სათემო მუნიციპალიტეტებთან გაერთიანება შეაფერხებს როგორც ქალაქის, ისე სოფლის განვითარებას. ხელმომწერები ხელისუფლებას მოუწოდებენ, რომ კაფიოდ ჩამოაყალიბოს პოზიცია შვიდი ქალაქისთვის თვითმართველის სტატუსის გაუქმების შესახებ. თვლით, რომ თვითმართველი ქალაქების რაოდენობის შემცირება ცალსახად უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება როგორც თვითმართველობის რეფორმის, ისე ქვეყნის განვითარებისთვის, რაც მთავარია, ეს ნაბიჯი დააშორებს მოსახლეობასა და ხელისუფლებას, შეაჩერებს მიმდინარე პროექტებს და შეამცირებს ადგილობრივი დემოკრატიის სტანდარტს. პეტიციას სამცხე ჯავახეთიდან სამი არასამთავრობო და ხუთი მედია ორგანიზაცია შეუერთდა. ხელმომწერთა შორისაა დემოკრატ მესხთა კავშირი. გია ანტყულაძე ამბობს, რომ თვითმართველობის საქმიანობა უფრო ეფექტური მაშინ იქნება, როცა მუნიციპალიტეტები კიდევ უფრო მცირე ტერიტორიულ ერთეულებად ჩამოყალიბდება. მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის 80% და მეტი ხარჯებოდა ხოლმე ძირითად ქალაქში და მხოლოდ დაახლოებით 20%-მდე ხარჯებოდა სოფლებზე. ქალაქისა და მუნიციპალიტეტის გაყოფის შედეგად უკვე გაცილებით მეტი პროექტია განხორციელებული. იქნება უფრო რაციონალურად მიუდგნენ ამ საკითხს, იმიტომ რომ ესე დაუფიქრებლად წამოსროლა, რომ თვითმართველი ქალაქის გაუქმებისთვის საჭირო არგუმენტებს ხელისუფლების განითხოვს ცირამესხიშვილი, რომელიც პეტიციის ერთ-ერთი ხელმომწერია. ასოციაცია ტოლერანსი ამბობენ, რომ თვითმართველი ქალაქების არსებობა დეცენტრალიზაციას უწყობს ხელს, განხორციელდება თუ არა საკანონმდებლო ინიციატივა. ამაში ცირამესხიშვილი სამოქალაქო საზოგადოების დიდ როლს ხედავს. თავის დროზე დავდებითი შეფასება მიიღეთ Freedom House-ის და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით, ეს ყო წინ გადადგმული ნაბიჯი. დღეს რატომ დგამთ ნაბიჯს უკან? მე არ მესმის. ჩვენ უნდა მართოთ ჩვენი ქალაქის საჭიროებები, ჩვენი ქალაქის ავი და კარგი ვიცით ჩვენ. თუ ეხლა ეს იმასთან არის დაკავშირებული, რომ თითხარჯებს მოითხოვს მერის, ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს არის თითიდან გამოწვეული არგუმენტი. იმიტომ რომ სხვა მხრივ შეიძლება ხარჯების შემცირება თუ მაზდამაის ბიუჯეტს ძალიან მძიმედ აწევს. მართველი პარტიის წარმომადგენლებმა შვიდი ქალაქისთვის, მათ შორის ახალციხისთვის, თვითმართველი ერთეულის სტატუსის გაუქმებაზე საუბარი მარტში დაიწყეს. სამოქალაქო სექტორი მიიჩნევს, რომ ეს გადაწყვეტილება თვითმართველობის რეფორმის პრინციპებიდან გადახვევა. ადგილობრივების დიდი ნაწილი თვლის, რომ ქალაქის განვითარებისთვის ახალციხე თვითმართველ ქალაქად უნდა დარჩეს. ფიქრობ, რომ თვითმართველი ქალაქი იყოს და ქალაქს უფრო მეტად ყურადღება მიექცევა. რა თვითმართველი ქალაქი შეიქმნა, უფრო მეტად დაიგო გზები, ქალაქს უფრო მეტად მიეხედა. ჩემი აზრით, როგორ გაერთიანდეს რომი ხალხის კეთილდღეობისთვის და წესრიგისთვის. მთავრობა რასაც იტყვის და რასაც გადასწყვეტს, ეგ გაკეთდება. რაიონი რო თვითონ თავისთვის არის უფრო კარგია, ეგეგრია არის ისე. ანუ ცალცალკე ჯობია. აი როგორც არის, კიდევ ეგრე დარჩეს, რომ უნდათ რომ ერთით გააკეთონ, აი რა აზრი აქვთ? საკანონმდებლო ინიციატივის განხორციელების შემთხვევაში ვლადიმერ ზედგინიძე შესაძლოა თვითმართველი ქალაქის ბოლო მერი აღმოჩნდეს. ახალციხის პირველ პირს აღნიშნულ საკითხზე მართველი პარტიისგან განსხვავებული პოზიცია აქვს. ქალაქის თავი აღნიშნავს, რომ მოსახლეობის უფლება აირჩიოს ახალციხის მერი, ამომრჩეველს არ უნდა წაერთვას. ნებისმიერი მერი უნდა ირჩეოდეს და ეს აუცილებელი პრინციპია. ესაა საერთოდ დემოკრატიის ერთ-ერთი ნიშანსვეტი. და ამ შემთხვევაში თუ ჩვენ დემოკრატიულ გზას ვირჩევთ ჩვენი ცხოვრებისა, ჩვენი არსებობისა, აუცილებელია რომ თანამდებობა ყოველთვის იყოს არჩევი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დაასახელა მიზეზები, რომელზე დაყრდნობითაც ხელისუფლება მიიჩნევს, რომ თვითმართველი ქალაქების გამიჯუნამ არ გაამართლა. ცენტრალური ხელისუფლება ამტკიცებს, რომ მოქალაქეთან ნდობა თვითმართველობისადმი და მათი ჩართულობა თვითმართველობის განხორციელებაში არსებითად არ შეცვლილა. მუნიციპალიტეტების გაყოფის შედეგად არ გაზრდილა მათი საკუთარი შემოსავლები. ერთის მაგივრად ორი თვითმართველი ერთეულის შექმნის შედეგად მინიმუმ გაორმაგდა ადმინისტრაციული ხარჯები. არგუმენტები უსაფუძლოა სამოქალაქო სექტორისთვის. მართველი პარტია საკითხის ფართო საზოგადოებაში განხილვას გეგმავს.